ბიზნესიდან სახელოვნებო სფეროში 70 წლის ოთარ კალანდაძე დღეიდან დრამატული თეატრის დირექტორია და ადმინისტრაციას და ფინანსებს ჩაიბარებს. სამშედებლო ნაწილი პროექტი ეს ჩემთვის უცხო არ არის და ამიტომ გავბედე როგორც იტყვიან. ახალი დირექტორის მთავარი გამოწვევა დრამატული თეატრის შენობის რეაბილიტაცია, რისთვისაც ქართულ ჯგუფი საკმაოდ სოლიდურ თანხას დახარჯავს. 8 მილიონი დოლარი რეკონსტრუქციისთვის მხოლოდ საწყისი თანხაა. თეატრის დირექტორი კი მსხვილი ბიუჯეტის თანაგანკარგველი. დღეს ეს პოსტი 70 წლის ოთარ კალანდაძეს ოფიციალურად ჩააბარეს. და არის იმის ნდობა, რა თქმა უნდა, და მე ვწდებ პირობას, რომ შევასრულებთ ამ სამუშაოს ნამუსიანად და ესე კეთილსინდისიერად, როგორც იტყვიან, და არ ვჭამ ცირცხვილს. მე არა პირადად, მე ბატონ ბიზნესს არ ვიცნობ. ახალი დირექტორის თანდაობა თეატრის სამხატრო ხელმძღვანელის ნაცნობობაზე გადის. სწორედ ანდრო ენუქიძის რეკომენდაციით უხელმძღვანელებს ოთარ კალანდაძე თეატრის ადმინისტრაციულ და ფინანსურ მხარეს. თანხების ეფექტურად გამოყენების და გამჭვირვალობის გარდა სამხატრო ხელმძღვანელის კიდევ ერთი პირობა თეატრის ოპტიმიზაცია იქნება. ანდრო ენუქიძე ოთარ კალანდაძისგან საინტერესო წინადადებებს ელის. რა თქმა უნდა, რაღაც ნაკლოვნები არსებობს, ისევე როგორც არსებობს ნაკლოვნები ნებისმიერ საქმეში. აი ამის ოპტიმიზაციის საქმე არის ბატონო თეატრის საქმე და მე ველოდები მისგან კონკრეტულ წინადადებებს. მე ვალაგებ ამოცანებს, ვალაგებ პოლიტიკას, ვალაგებ სტრატეგიას. ტაქტიკა, ადმინისტრაციული ტაქტიკა, რა თქმა უნდა, ბატონო თეატრის საქმეა. თეატრის სამართავად კალანდაძე საჯარო უწყებაში თითქმის 40 წლიანი სამუშაო გამოცდილებით მოვიდა. მის მრავალფეროვან კარიერულ ბიოგრაფიაში მინისტრის თანამდებობაც წერია. 1991-93 წლებში ასლან აბაშიძის მთავრობაში იგი აჭარის გარემოს დაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობდა. ბოლო 8 წელი კი კერძო ბიზნესით იყო დაკავებული. ახალი მმართველი თანამშრომლებს დღეს აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის მინისტრის მოადგილემ წარუდგინა. თეატრის დირექტორის თანამდებობაზე ბატონი ოთარ კალანდაძე შეირჩა იმის გამო, რომ მას აქვს ძალიან ძლიერი მენეჯერის უნარები და ის შეძლებს სამხატვრო ხელმძღვანელთან ერთად წარმატებულად წარუძღოს ამ საქმიანობას. თეატრს ჭირდება დღეს მენეჯერი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბატონი ოთარი წინვალედ გაართმევს თავს. ამ ეტაპზე თეატრის ახალი დირექტორი სტრუქტურულ ცვლილებებს არ გეგმავს. თეატრის დირექტორის პოსტი ვაკანტური, დირექტორის გარდაცვალების გამო გახდა. ლევან წოწორია დრამატულ თეატრს ბოლო 2 წლის განმავლობაში მართავდა.